ერთმანეთის წინააღმდეგ, მერე უკვე ფოფხაძე დაეხმარა ბერაიას და ვერ მოახდა. დანეიშვილი აგრძელებს ბრწყინვალე მოქმედებას. აქ კი უკვე ძალიან კარგი საპასუხო იერიში და აქ გადის გოლი. დანეიშვილი აგრძელებს ბრწყინვალე მოქმედებას. აქ კი უკვე ძალიან კარგი საპასუხო იერიში და აქ გადის გოლი. ძე მაჩიტიძე ეთამაშება აქტიურად, კარგიც რომ მოძრაობა რალამაძე. მაჩიტიძე ეთამაშება აქტიურად, კარგიც რომ მოძრაობა რალამა. მოსწონს. აქ ზენტუროვი, ქაური, ქურდაძე. შეიძლება გატანა დარტყმა და ალი ასლანი თამაშობს კარგად. შორიდან ზენტუროვმა დაარტყა. ქურდაძე თითქოს მოამზადა უკვე დარტყმა აქ და ცების კვერაძე. ხოლო კესე უპესპეს. ძალიან საინტერესო ტური იქნება ყველა ვარიანტში. აქ შეუძლია ნანეიშვილს. ცირამუა, ქურდაძე და 1-1. ცირამუა, ქურდაძე და 1-1. აქ მე მგონი კიდევ ერთს ვნახულობთ, კი ბატონო და ალი ასლანი. გოქსაძე მითამაშა კარგად. წერეთელი და კესეუ მოახერხა გატანა. გატანილი გოლის ავტორი კი გახლავთ ზურაბ ლუკავა. ბოლოს წინა. წერეთელი და კესეუ მოახერხა გატანა. გატანილი გოლის ავტორი კი გახლავთ ზურაბ ლუკავა. ბოლოს წინა.